თავი 29. დაიძრა იაკობი და წავიდა კედემის ზეთა ქვეყნისაკენ. ხედავს ჭაარის ველზე და ცხვრის სამი ფარაწევს მის მახლობლად, რადგან ამჭიდან არწყულებდნენ ფარებს. დიდი ლოდი ახურავს ჭისპირს. იქ იკრიბებოდა ყველა მწყემსი, გადააგორებდნენ ლოდს ჭისპირიდან და არწყულებდნენ ცხვარს. მერე ისევ დახურავდნენ ჭისპირს ამ ლოდით. უთხრა მათ იაკობმა: სადაურები ხართ, ძმებო? მიუგეს: ხარანელები ვართ. უთხრა: თუ იცნობთ ლაბანს ნახორის წეს? მიუგეს: ვიცნობთ. უთხრა: ხომ მშვიდობითაა? მიუგეს: მშვიდობითაა. აგერ რახელიც მისი ასული ცხვარს მოხვება. უთხრა: ჯერ ხომ არ გასულა დღე? ადრია საქონლის თავმოყრა. დაარწყულეთ ცხვარი, წაასხით და აძოვეთ. უთხრეს: ვერ წავალთ, ვიდრე მთლიანად არ შეეკრება ფარა და ამ ლოდს არ გადმოაგორებენ ჭისპირიდან, მხოლოდ მაშინ დავარწყულებთ ცხვარს. ამ ლაპარაკში იყო იაკობი, როცა მოვიდა რახელი, ლაბანის ასული, მამამისის ცხვართან ერთად, რადგან იგი მწყემსავდა მას. როგორც კი დაინახა იაკობმა რახელი თავისი დედისძმის, ლაბანის ასული და მისი ცხვარი, მივიდა ჭასთან. გადააგორა ლოდი და დაარწყულა თავისი დედისძმის, ლაბანის ცხვარი. აკოცა იაკობმა რახელს და ხმამაღლა ატირდა. გამოუცხადა იაკობმა რახელს: მამაშენი სახლი კაცი ვარ, რებეკა შვილი ვარო. გაიქცა ქალი და მამაში ატყობინა. რომ გაიგო ლაბანმა თავისი დისწულის, იაკობის მოსვლის ამბავი, გამოიქცა მის შესაგებებლად. გადაეხვია, გადაკოცნა და სახლში შეიყვანა. მანაც ყველაფერი უამბო ლაბანს. უთხრა ლაბანმა: ნამდვილად ჩემი ძვალი და ხორცი ხარ. და დარჩა მასთან იაკობი მთელი ერთი თვე. უთხრა ლაბანმა იაკობს: ჩემი სახლი კაცი რომ ხარ? უსასყიდლოდ ხომ არ უნდა მემსახურო? მითხარი, რა მოგცე ქირად? ორი ასული ჰყავდა ლაბანს: უფროს სახელად ლია ერქვა, უმცროს რახელი. ლიას სუსტი თვალები ჰქონდა, რახელი მშვენიერი იყო, ტანად და პირად. შეუყვარდა იაკობს რახელი და უთხრა ლაბანს: 7 წელიწადს გემსახურები რახელისთვის, შენი უმცროსი ასულისთვის. თხრა ლაბანმა: მიჯობ შენ მოგცე იგი, ვიდრე ვისმე სხვას. იცხოვრე ჩემთან. მსახურობდა იაკობი რახელისთვის 7 წელიწადს და რახელის სიყვარულის გამო რამდენიმე დღე დაჩვენა ეს დრო. უთხრა იაკობმა ლაბანს: მომეცი ჩემი ცოლი, რადგან ვადა გასულია და უნდა შევიდე მასთან. შეყარა იმ ადგილის კაცები ლაბანმა და გამართალ ხინი. საღამოჟამს მოკიდა ხელი ლიას თავის ასულს და მიუყვანა მას. იაკობიც შევიდა ქალთან. მისცა ლაბანმა თავისი მხევალი ზილფა, მხევლად თავის ასულს ლეას. დილა რომ გათენდა ხედავს, ლია არის მასთან. თხრა ლაბანს: ეს რა მეყავი, განა რახელისთვის არ გემსახურებოდი? რატო მომატყუე? უთხრა ლაბანმა: ჩვენში წესად არ არის უფროსი ადრე უმცროსის გათხოვება. ბარემ გაასრულე შვიდეული და მერე უმცროსაც მოგცემ იმ სამსახურისთვის, რასაც გასწევ ჩემთან კიდევ 7 წელიწადს. ასეც მოიქცა იაკობი. გაასრულა შვიდეული და მისცა ლაბანმა რახელი, თავისი ასული ცოლა. მისცა ლაბანმა თავისი მხევალი ბილჰა, მხევლად თავის ასულს რახელს. შევიდა იაკობი რახელთანაც და ლიაზე უფრო შეუყვარდა რახელი. და მსახურობდა ლაბანთან კიდევ 7 წელიწადს. დაინახა უფალმა, რომ მოძულებული იყო ლია და გაუხსნა მას საშო. რახელი კი ბერწი იყო. დაორსულდა ლია და შვა ვაჟი და დაარქვა სახელად რეუბენი, რადგან თქვა: უფალმა მომხედა გაჭირვებაში, ამერიდან შემიყვარებს ჩემი ქმარი. კვლავ დაორსულდა ლია და შვა ვაჟი და თქვა: ესმა უფალს, რომ მოძულებული ვარ და მომცა ესეც. უწოდა ვაჟს სახელად სიმონი. კვლავ მიუდგა ლია და შვა ძე და თქვა: ახლა კი შემომევლება ჩემი ქმარი, რადგან სამი ვაჟი შვილი ვუშვი. ამიტომაც უწოდა სახელად ლევი. კვლავ დაორსულდა და შვა ვაჟი და თქვა: ახლა კი ვმადლობ უფალს, ამიტომ უწოდა ვაჟს სახელად იუდა და შეწყვიტა შობა.